მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა ჰეშთეგ სოციალურ მედია პროექტ საჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები ვართ, ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით, შეგახსენეთ, რომ გადაცემის თვალყურის მიდევნება შეგიძლიათ როგორც სატელევიზიო, ისე ინტერნეტ ეთერის საშუალებით ჰეშთეგის ოფიციალურ Facebook გვერდზე. ახლა კი მარიამი მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის ამბავს. წინა საარჩევნო გარემო არჩევნებზე მოქალაქეთა აქტიურობის მნიშვნელობა, ვაქცინაციის კლებადი ტემპი, საცხოვრისის პრობლემა და თათოს ცხოვრების ბოლო სიახლეები იქნება ჩვენი ყურადღების ცენტრში დღეს. ყველა აღნიშნულ თემაზე წარმოგიდგენთ თემატურ რეპორტაჟებს როგორც ბათუმიდან, ისე სხვა მუნიციპალიტეტებიდან. დარჩით ჩვენთან ერთად და გამოხატეთ თქვენი მოსაზრებები ლაივ რეჟიმში ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი დავიწყოთ პირველით. დავიწყოთ პირველი ჰეშთეგით. 2021 წლის 2 ოქტომბერს საქართველოში თვითმმართველობის არჩევნები ტარდება. არჩევნებზე საკუთარი პოზიციის დაფიქსირება ჩვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობაა. ჩვენ მოამზადეთ თემატური ვიდეოები ჰეშთეგით „წადი არჩევნებზე“, სადაც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები გვესაუბრებიან თუ რა მნიშვნელობას ატარებს ადგილობრივი არჩევნები. გადასახადების გადახდა, კანონმორჩილება და არჩევნებში მონაწილეობის მიღება ყოველგვარი პათოსის გარეშე ფიქრობ მოქალაქის პასუხისმგებლობაა სახელმწიფოს წინაშე. ეს არის ერთადერთი ფორმა, სადაც ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხდება იმ ხელისუფლების ფორმირება, რომელმაც შემდეგ უნდა განსაზღვროს ჩვენი როგორც სოციალური ინდივიდის ყოფა და კეთილდღეობა. ფიქრობ, ამის საუკეთესო მაგალითია გერმანია, სადაც რამდენიმე დღის წინ ჩატარდა ფედერალური არჩევნები და არჩევნებში მონაწილეობა მიიღო ამ მრჩეველთა 76%-მა. ეს არის ამ მრჩევლის საუკეთესო ქცევა და საუკეთესო ქცევის მაგალითი, თუ როგორი უნდა იყოს მოქალაქე თავისი სულისკვეთებით სახელმწიფოს წინაშე. ეს არის გერმანია, სახელმწიფო, სადაც მოგვარებული არის სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, ის პრობლემები, რომელზე ფიქრის ჯერ ჩვენ არ დაგვიწყია. და თუ შენ არ შეგიძლია სახელმწიფოს წინაშე აიღო მცირედი პასუხისმგებლობა, მიხვიდე არჩევნებზე და აფიქსირო შენი ხმა, მაშინ პრეტენზია საუკეთესო ყოფაზე, კეთილდღეობაზე სახელმწიფოს წინაშე ნუ გექნება. ასე რომ დაიცავი COVID რეგულაციები, დაიცავი დისტანცია, გაიკეთე პირბადე, მოდი არჩევნებზე. ეს არის შენი, ჩემი და ჩვენი პასუხისმგებლობა სახელმწიფოს წინაშე. საქართველოს ცხოვრების საზოგადოება წლების წინ შეთანხმდა იმაზე, რომ ერთადერთი გზა ხელისუფლების არჩევის არის არჩევნები და ხელისუფლების შეცვლისაც არის არჩევნები. რაც არ უნდა ნიჰილისტურად განწყობილი იყოს ალბათ ადამიანი, მთავარი რჩევა და რეკომენდაცია იქნება ის, რომ მივიდეს არჩევნებზე და ეს გაბრაზებაც, რომელიც აქ საზოგადოების თითქმის ყველა ჯგუფს, იმედი, რომელიც სადღაც ალბათ უნდა იყოს, ყველაფერი გამოხატოს, იმიტომ რომ ჩვენ ვაშენებთ სახელმწიფოს, რომელშიც ყველაფერი ჩვენი გასაკეთებელია. არჩევა ხელისუფლების, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლების არჩევა, შემდგომ მათი კონტროლი. მესმის იმისი, რომ ამომრჩეველი საზოგადოების უმრავლესობა, ესე რომ ვთქვათ, ნიჰილისტურად არის განწყობილი პარტიების პოლიტიკური სიტუაციის მიმართ, თუნდაც არჩევნების მიმართ, ასევე არის შიშები აქ საზოგადოებას იმის შიში, რომ პანდემია და ეს პანდემია აწუხებს ირგვლივ ყველას მთელს დედამიწას, მაგრამ მთავარი ალბათ არის, რომ პანდემია გაივლის და ეს ქვეყანა დარჩება, მოქალაქეები დარჩებით აქ და პრობლემები, რომლებიც გვაქვს, იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების, ხელისუფლების წარმომადგენლების გადასაწყვეტი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 2 ოქტომბერს მივიდეთ არჩევნებზე. პირველ რიგში დავიცვათ COVID რეგულაციები. აცრა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ უფრო დაცულები ვიყოთ და მივცეთ ხმა იმას, ვისაც თვლით, რომ უნდა ჩავაბაროთ ჩვენი მომავალი განვითარების რაღაცა ტიპის ხედვების, პერსპექტივების რეალიზება. თუ ჩვენ შეგვინდა ვიყოთ ამ ქვეყნის მშენებლობის თანამონაწილე და ჩვენი წვლილი იყოს იმ უკეთესი რეალობის, რომელიც გვინდა ხვალ კონდეს, მაშინ აუცილებელია არჩევნებთან უფრო მეტი პროფესიული სამოქალაქო პასუხისმგებლობის და ამას ამავდროულად ემოციური კავშირი ჰქონდეს, რადგანაც ჩვენივე თავისუფალი არჩევანი გახლავთ ის, თუ რა გვინდა ჩვენ. მით უმეტეს, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ეს არის სხვადასხვა თემში ნებისმიერ ტიპის სოფელში მცხოვრები ადამიანისთვის შესაძლებლობა,
ხვალინდელი დღე იყოს უკეთესი და ეს უკეთესი რა არის? რასაც ხედავთ, უყურებთ, ეს არის დასაქმების უფლების ადგილზე ქონის შესაძლებლობა. სწორედ ამ მხრივ ვფიქრობ, რომ თითოეულ მოქალაქეს შეუძლია განსაზღვროს თავიანთ თემში რა იქნება ის ის ვინ იქნება ის ადამიანი, ან ის ჯგუფი, ის პარტია, ის ხელისუფალი, ხო, ის სივრცე, რომელიც მისცემს მათ საშუალებას, რომ ადგილზე დაგიგმონ თავიანთი დასაქმება. აი, ადგილზე მყოფ თვითმმართველობას ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი ბერკეტი, ხო, ყველაზე კარგი შესაძლებლობა აქვს, რომ მოქალაქეების ცხოვრება გახადოს უკეთესი. და რაც მთავარია, ვფიქრობ, ისეთი ჯგუფი, ისეთი გუნდი, ისეთი პარტია ავირჩიოთ, რომელშიც ხედავთ, რომ აი გადაწყვეტილების მიმღებ უნარიანია. ამ ყველაფრის განხორციელება შეგვიძლია 2 ოქტომბერს არჩევნებზე, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, და რაც მთავარია, თქვენი ის დრო, თქვენი შენატანი უკეთესი მომავლისთვის სწორედ ეს თარიღია, ეს დროა. თვითმმართველობა უფრო ახლოს დგას ხალხთან, ვიდრე საქართველოს პარლამენტი, საქართველოს მთავრობა ან საქართველოს პრეზიდენტი, ვინაიდან უშუალოდ მოქალაქეებს აქვთ პირველი შეხება თვითმმართველობასთან. თვითმმართველობა უნდა იყოს ორიენტირებული იმ პრობლემების მოგვარებისაკენ, რაც მოსახლეობას აწუხებს კონკრეტულ დასახლებულ პუნქტში. ჩვენთან სამწუხაროდ საქართველოში ძალიან დიდ მნიშვნელობას მოსახლეობა არ ანიჭებს თვითმმართველობის არჩევნებს, ამაზეც მეტყველებს სტატისტიკა არჩევნებისა, და ყველა ფიქრობს, რომ საპარლამენტო არჩევნები უფრო მნიშვნელოვანია. არა, თავარი არსი უნდა გავიგოთ ყველა, რომ მე თუ რამე, აი ჩემ ქუჩაზე ან ჩემ უბანში არ ვიცი რამე დაზიანდა, არა რამე გამოსასწორებელია, მე საქართველოს პარლამენტში არ გავიქცევი და არც პრემიერ-მინისტრად და არც მინისტრად. მე პირველ რიგში შევაწუხებ ადგილობრივ თვითმმართველობას. ამიტომ თუ ჩვენ ახლა არ გავაკეთეთ არჩევანი, თუ ჩვენ არჩევანის გაკეთებით არა მომავლით ვიხემძღვანელებთ, არამედ ერთჯერადი ინტერესით, ჩვენ ვერანაირ შედეგს მივიღებთ და არჩევნებებზე მისვლად მაქსიმუმ 1 საათის დროის დაკარგვის ტოლფასი. ჯობია ახლა დავკარგოთ 1 საათი და გადავდოთ სასაქმეები, ვიდრე შემდეგი 4 წელია ვიждდეთ ტელევიზორთან და ვიყოთ კრიტიკით გაჯერებული, იმიტომ რომ არ მოგწონდეს ვიღაცა კანდიდატი, რომელიღაც კანდიდატი ან მერი. ამისათვის მარტივი გამოსავალია, რომ მიხვიდე გააკეთო არჩევანი. ჩვენი შემდეგი რეპორტაჟი ხულოშია მომზადებული, სადაც ადგილობრივი რაიონული ჰოსპიტალის სამედიცინო პერსონალსა და ვაქცინაციის მსურველებს გავესაუბრეთ. როგორც ჩანს, ხულოს მუნიციპალიტეტი ვაქცინაციის შენელებული ტემპის ფონზე მაინც ინარჩუნებს აქტივობას და აქ ვაქცინის მსურველთა რიცხვი რადიკალურად არ შემცირებულა. თავაზობ ჩვენს რეპორტაჟს ხულოდან, რომელიც კიდე უფრო მეტად დაგარწმუნებთ ვაქცინის სანდოობასა და ვაქცინაციის აუცილებლობაში. თუ გვინდა რომ ყველაფერი თავის ადგილას დადგეს და ყველაფერი ახლებურად იყოს, რა თქმა უნდა, უნდა ავიცრათ თუ ეს გამოსავალი არის და მე მგონი გამოსავალი იქნება ღმერთით და გვეშველი. ნათალა მგელაძე დაბახულოს რაიონულ ჰოსპიტალში სოფელ აგარადან ვაქცინის მეორე დოზის გასაკეთებლად ჩამოვიდა. ის პროფესიით მასწავლებელია და შესაბამისად მოსწავლეებისთვის უსაფრთხო სასწავლო გარემო შექმნა მისთვის ვაქცინაციის მთავარი წინაპირობა იყო. 29 სექტემბერს რეპორტაჟზე მუშაობისას საქართველოში COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინის ერთი დოზით ჯამურად აცრილია 1,775,769 ადამიანი, ხოლო აქედან სრულად ვაქცინირებულთა რიცხვი 786,129. თბილისის შემდგომ ყველაზე მაღალი აქტივობით აჭარის რეგიონი გამოირჩევა. აქ ორივე დოზით აცრილია 88,417 ადამიანი. აჭარაში იმუნიზაციის პროცესში 6 მუნიციპალიტეტის სამედიცინო დაწესებულებებია ჩართული. მაგალითად, დაბა ხულოში COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ძირითადი ცენტრი ხულოს რაიონული ჰოსპიტალია, სადაც 2 ამცრელი პუნქტი და 1 მობილური ჯგუფი მუშაობს. საფრთხეთან მოყოლებული საკმაოდ იყო და აგვისტოს სექტემბერში უფრო მეტი იყო და ახლა დღესაც არის, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ძირითადში მოსახლეობა როცა ინტენსიურად მოდის ორშაბათობით სოფლებიდან. საერთო ჯამში არის დღეები 120-150 კაცამდე ჩატარებია დღეში ვაქცინაცია. კლინიკაში მოქმედებს ისევე COVID განყოფილება გახსნილია 15 საწოლზე.
ну სექტემბრის დასაწყისში აგვისტოს ბოლოსთვის პირველ დღეებში უკვე სრული დატვირთეთ და ახლა ну შედარებით კლების ტენდენცია აღინიშნება 5-6 პაციენტი იყოს ამჟამად დღეს მონაცემები ყველა თანამშრომლებია ძლიერ ჩვენ წვანე კლინიკის სტატუსს ალბათ ამ დღეებში მივიღებს მოგვანიშნებენ და ეს იმას ნიშნავს რომ ყველა დაინტერესებული სტატუსი რომ ჯერ თავისთავად გადაერჩინოს მე ოჯახი ოჯახის გარშემო და ახლო მომფე და გვერდიდან ნაცისავე და მოყალეს და ახლობელიც ვინც იქნებოდა ესა ვაქცინაციის ამ დინდობის გამოცხადება და ჩვენთან ვაქცინაცია ყველას გათავისებული აქვს რომ საჭირო და აუცილებელია პანდემიის დასრულების პროცესში ვაქცინაციის როლი ეჭვგარეშეა ცირასთვისაც რომელიც 22 წლის სტუდენტია და ფაიზერის პირველი დოზის გასაკეთებლად ხულოს რაიონულ ჰოსპიტალს ეწვია კოვიდი გადავიტანე ერთი თვის წინ საახლობლოშიც ბევრ თითქმის ყველამ გადაიტანა და გარდაცვალების ფაქტებიც ჩემს საახლობლოშიც ყოფილა შესაბამისად ეგ კიდევ უფრო მიბიძგებდა რომ დროულად ავწრიყა ჩემი აზრით ვაქცინაცია არის ერთადერთი სწორი გამოსავალი ახლა ჩვენი თავის და ასევე ჩვენი ახლობლების დასაცავად იმისთვის რომ ნაკლები სიცოცხლე დავკარგოთ პირველ რიგში და მგონია რომ სახელმწიფო იმისთვის რომ მეტი ადამიანი ენდოს ვაქცინას უფრო მეტად უნდა იმუშაოს აიცრან თანამდებობის პირობით უნდაც ეკრანების წინ და ანუ არ უნდა ჩდებოდეს ეჭვები იმაზე რომ შეიძლება ვაქცინა რამე გვალმოს ან თუნდაც აცრილების სტატისტიკა კი იდება ხოლმე მაგრამ მათთან კომუნიკაცია რომ რამდენად კარგად გრძნობენ თავს არიან თუ არა კმაყოფილები და ასე შემდეგ იმუნიზაციის პროცესის მიმართ საზოგადოების გარკვეულ ჯგუფებში ჯერ კიდევ არსებობს შიში სკეპტიციზმი თუ გულგრილი დამოკიდებულება ექიმი თამარ ბოლქვაძე ფაიზერის ამცრელ პუნქტში 1 სექტემბრიდან მუშაობს. ამ პერიოდის განმავლობაში მასაც ვაქცინის არაერთი ისეთი მსურველი შეხვედრია, რომელიც მიუხედავად სურვილისა, ბოლომდე მაინც არ არის დარწმუნებული ვაქცინაციის სისწორეში. თუმცა, როცა ვხსნით, რომ ეს ვაქცინა საერთოდ რას ნიშნავს, რა შედეგები შეიძლება მოყვეს აუცრელობას და როგორ პირიქით უკეთესია, ну, არა აქვს ცუდი უარყოფითი ზეგა ესმით, მოსახლეობას ძირითადად ესმით აცრის მნიშვნელობა და იოლად იგებენ, რომ ეს პროცესი არის, არ გხდება დიდი შრომა იმაზე, რომ თავშოთ დავარწმუნოთ ვაქცინაციის აუცილებლობაზე. ამ დიდი მნიშვნელობა აქვს ინფორმაციის სწორად მიტანას მოსახლეობამდე. მოსახლეობის 80% ხლა მე რაც მქონია შეხება, როცა აცრელად ხსნი ის იგებს ძალიან კარგად რო და შეშიც უქრებად თავისთავად მერე აქვს ამას მნიშვნელობა. ჩემი ოჯახის ყველა წევრი აცრილია, მათ შორის მოხუცი მშობლები მყავს, ჩემი მეუღლის მოხუცი მშობლები აცრილია ორივე მხრიდან ყველა. ადრეულ ეტაპზე ჩვენ გამოცდილებამ გვაჩვენა რაოდენ ვერაგი დაავადება და როდის იფეთქებს და რა სახით იფეთქებს ეს ჯერ არავინ არის ის ამიტომ მე ვფიქრობ რომ ამ ეტაპზე ერთადერთი გამოსავალი არის ვაქცინა იმისათვის რომ თავი დავიცვათ ყველა საითითოს მოუწოდებდი რომ თუ კი გვინდა რომ დავაღწიოთ როგორმე ამსენს თავი უნდა ავიცრათ სამწუხაროდ არაერთი მოწოდებისა ვაქცინაციის სტატისტიკა ბოლო პერიოდის განმავლობაში მაინც კლებადია რაც ნიშნავს იმას რომ პანდემიის დასრულების თარიღი კიდევ უფრო შორეული ხდება მიუხედავად ამისა ჩვენ ირგვლივ არიან ადამიანები რომლებიც ძალისხმევას არ იშურებენ უსაფრთხო გარემოს შექმნისა და სხვების მოტივირებისთვის პირველი გავიკეთეს შეულებრივად ვიყავ ცოტა ხელის ტკივილი მქონდა ისე უნიშნელო და თავის ტკივილი და რა ვიცი ცოტა გაგვიძნელდა ეს ონლაინები ეს რაღაცები, მაგრამ ღმერთს მადლობა თავს ვართმევთ და იმედია უკეთესობისკენ მივდივართ და გვეშველება რა. COVID-19-მა სოციალიზაცია, იზოლაციით შეცვალა. შესაბამისად, მოსწავლეების ფსიქოლოგიაზე ამ ყოველდღიურად დიდი გავლენა მოახდინა, მათ სურს სკოლასა და კლასელებთან კომუნიკაცია და იმ ჩვეულს ასიამონო რუტინაში დაბრუნება, რაც მათი განვითარებისთვის აუცილებელ წინაპირობას წარმოადგენს. არანაკლები დისკომფორტი აქვთ სტუდენტებსაც, მათი ყოველდღიურობაც პრაქტიკულად ლეპტოპის ეკრანშია მოქცეული. თითოეული აბიტურიენტის წარმოდგენა საუნივერსიტეტო ცხოვრებაზე კურსელებთან ონლაინ ურთიერთობამ ჩაანაცვლა. ქეთი და ნათია გაგვიზიარებენ საკუთარ ემოციებსა და განცდებს საკუთარი აწმყოს შესახებ. მოგესალმებით, მე ვარ ნათია ჭელიძე, აბიტურიენტი, ხულოს ვსწავლობ ხულოს საჯარო სკოლაში. მოგესალმებით, მე ვარ ქეთი აბულაძე.
ვცხოვრობ დაბახულოში და ვარ პირველი კურსის სტუდენტი. მეათე კლასში დავიწყეთ ონლაინ სწავლება, ახლა მე12 კლასი ვარ, სკოლას ვასრულებ და დღესაც კი ვერ ვეგუები რომ ონლაინ ვსწავლობ და ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბარიერი. და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ჩემი ყველა რესურსი ჩავდოაკ და აი არ განსხვავდებოდეს აუდიტორიაში მიღებული ცოდნა ონლაინ მიღებული ცოდნისგან. თუმცა ვფიქრობ რომ უფრო მეტად ალბათ სხვა გამოცდილებას მივიღებდი და უფრო კარგად იმოქმედებ და ჩემს თუნდაც ფსიქიკაზე, არ ვიცი, ჩემს ნერვულ სისტემაზე, ჩემს განათლებაზე აუდიტორიაში მიღებული ცოდნა და ძალიან გული მწყდება რომ ვერ შევწელი წელს აუდიტორიაში სწავლა. ძალიან გული მწყდება. ინტერნეტთან ტუდება მქონდა, სიმართლე რომ გითხრათ, ტექნიკაც მქონდა, უბრალოდ ან ინტერნეტი არ იჭერდა კარგად. როდესაც ასრა შემოვიდა და ვაქცინაციის გაკეთება უკვე შემეძლო და დაშვებული იყო 17 წლიდან, მაშინვე ავიცარი, ჩემი ოჯახის ყველა წევრი სრულიად ვაქცინირებული იყო, როდესაც მე გადავწყვიტე რომ მეც უნდა ავცილებო, ცოტა ისეთი იყო რომ ანუ ჯერ დაველოდოთ ხებას აიცრან და ესეთი მითები იყო რომ ანუ რაღაც საფრთხეებს გიქმნის, შეიძლება ვერ გადაიტანო, შეიძლება მომავალში რაღაცა შვილი არ გეყოლოს და მსგავსი რაღაცები იყო, თუმცა როდესაც ეს მყარად გადავწყვიტე, ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიძიე რომ ეს ჩემთვის იქნებოდა უსაფრთხო, ბევრი აღარ მიფიქრია. მეორე დღეს მივედი და ავიცარი ოჯახიდან, რა თქმა უნდა, პირიქით დადებითი ის იყო რომ აუცილებლად უნდა იცრა. ანუ არყოფითი არ ყოფილა, მაგრამ ანუ ჩემი მეგობრების მაგალითზე რომ გითხრათ, რაღაც მეუბნები რატომ არ იცრებიან და ასე შემდეგ, მეუბნებია რომ ანუ თავისი, ესე ვთქვათ, თავისი მშობლები არ თავენ ნებას, იმიტომ რომ მათ ასე შინია. თავიდანვე ძალიან დიდი ხნის აცრილები ვარ ყველა ჩემ ოჯახში და ძალიან მიხარია ის ფაქტი, რომ აი ბებიას დაბავოთ უპრობლემოდ, მიხვდათ იმისა რომ ასაკენები იყვნენ. ასაკენები უფრო არიან ანტივაქსერები, ვიფიქრობ რაღაც მომენტში და არანაირად არ ქონიათ არც ერთი წამით არ შეყოვნებულან. ეს გადაწყვეტილება მიიღეს, როგორც კი შევძელით უკვე მათთვის აცრის გაკეთება და ეს ძალიან მახარებს. და იმედი მაქვს სხვა ხრწოვანების, მოხუცებით ასე ფიქრობენ და ძალიან ბევრი შემხვდა, ძალიან ბევრი ნახე. ასეც და ძალიან მახარებს ეგ ფაქტი. ძალიან ბევრი მითია აცრებთან დაკავშირებით. აი ეს ნუ ალბათ ჩემზეკა 5G ინტერნეტი რაღაც დაჩიპვა, ეს მითები ძალიან უშლის ხელს რეალურად. ხლოს ადგილობრივი განვითარების ჯგუფი, ესეთი ორგანიზაცია გვაქვს, რომლის ახალგაზრდულმა გუნდმა გადავწყვიტეთ რომ ჩვენ დაგვეწყო რაღაც კამპანია, ეს იქიდან გამომდინარე, ესე ვთქვათ, დავიწყეთ, როცა ერთ დღეს ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრი დავკარგეთ. ეს იყო რაღაც სრულიად მოულოდნელი ამბავი, იმიტომ რომ არ ველოდებოდით და როცა ჩვენ გავიგეთ რომ დაგვირეკეს რომ ჩვენი გუნდის წევრი დავკარგეთ, კარგად, სრული შოკი იყო, ასე რომ ვთქვათ, და მეორე დღეს ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრის ინიციატივით პლაკატებს დავწერეთ ჩვენი დიალექტით რაღაც ასისკენ მოწოდება. ჩემმა ერთ-ერთმა მეგობარმა დამირეკა ერთ დღეს და მითხრა რომ აი რაღაცა გვინდა აცრასთან დაკავშირებით კამპანია გავაკეთოთ. ხო არ შემოგვიერთდება და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ რაღაც ხულოში არ გაგვიკეთებია დიდი ხანი არაფერი. და მითუმეტეს როცა უკვე იდეა უკვე რაღაცები ავაწყვეთ, დავალაგეთ, ძალიან კარგი, მე მგონა რომ თავიდან ცოტა მეშინა და იმიტომ რომ შესაძლოა უარყოფითი გავლენა უფრო მეტი ყოფილიყო და დამოკიდებულება ამ ჩვენს კამპანიასთან დაკავშირებით, მაგრამ მე რეალურად მივხვდი რომ აი უნდა გავაკეთოთ ის რისიც გჯერა. ლაგის ერთ-ერთი წორი დაიღო პაკოვიდით და ამან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, უფრო მეტად მომინდომეთ რომ რეალურად საზოგადოებისთვის მიგვეწვდინა ჩვენი ხმა და გვეთქვა რომ მეტი მსხვერპლი აღარ არის საჭირო და აი უკვე უნდა გადავიდეთ იმ ფაზაზე სადაც ერთმანეთს დავეხმარებით სიცოცხლის შენარჩუნებაში. 50000-ზე მეტი ნახვა ქონდა და ხალხი სრულიად სხვადასხვა რაღაცებს წერდა, ზოგი გვანძღავდა, გვაგინებდა. უფრო სამისგან ასეთ რაღაცას უბრალოდ ან მე პირადად არ ველოდებოდი, მე როცა ვიციერი და ჩემს სოციალურ ქვე ესე ვთქვათ, სოციალურ ქსელში გამოვაქვეყნე, ჩემს მერე ესე ვთქვათ, ძალიან ბევრმა მეგობარმა გადაწყვიტა რომ აცრილიყო. რეალურად ვაქცინა არის იმის საშუალება რომ შევამციროთ რიცხვი, აი შემდეგ ტალღები უფრო იოლად გადავიტანოთ, უფრო ნაკლებად გავავრცელოთ. არანაირი ჯანმრთელობის პრობლემა არ მქონდა, შესაძლოა ძალიან იოლად გადამეტანა კოვიდი, მაგრამ იმის გამო გავიკეთე რომ ჩემი ოჯახის წევრებთან არ მიმეტანა. რაღაც სხვას არ გადავდო და სხვა უფრო დიდ საფრთხეში არ ჩავაყენო. რეალურად ეს არის საკუთარი თავის პირველ რიგში ჯანმრთელობის გარანტი.
გარანტი არ აი უფრო უსაბრძხო საშუალება თავი რომ დავიცვათ და შემდეგში უკვე სხვების დაცვისთვის არის აუცილებელი. ყოველ ნახევარ საათში მინიმუმ ერთ ადამიანს კარგავთ. ეს უნდა იყოს მაგალითი, რომ ხოლმე შეიძლება ჩვენი და ძმა, ბაბუა, ბებია იყოს იმ ადგილას და წარმოიდგინეთ, როგორი რთული იქნება, რომ რაღაცა კოვიდმა ჩვენი ოჯახის წევრი წაგვართვა. ამიტომაც აუცილებელი არ მავიცრათ, საკუთარი თავი დავიცვათ და ესე ვთქვათ, ყველა სკოლის თუნდაც სკოლის ყველა სიკეთეებს არ გამოვაკლდეთ. ჩვენ ვაგზელებთ ხულოს ამბების მოთხრობას და ამჯერად თქვენს ყურადღებას მონიკა ჩოგაძეზე ხელოვნების მასწავლებელზე შევაჩერებთ. ის როგორც მაღალმთიან აჭარაში მცხოვრების სხვა მასწავლებლებიც პანდემიის პერიოდში სწავლების პროცესში არაერთ წინააღმდეგობას წააწყა. სკოლის ფიზიკურ სივრცეში დაწყებასთან ერთად კვლავ აქტუალურია მასწავლებელთა ვაქცინაციის საკითხი. ზოგი ორჭოფობს, ზოგი დარწმუნებულია და ზოგსაც უბრალოდ მეტი ინფორმაცია სჭირდება გადაწყვეტილების მისაღებად. ამ და მომიჩნევე საკითხებზე მონიკა თავად გესაუბრებს. მე ვარ მონიკა ჩოგაძე, ვარ პედაგოგი, ვასწავლი ხელოვნებას წმინდა აბუსერის ეტბელის სახელობის სკოლაში და დიაკონიძების საჯარო სკოლაში. ძალიან უცხო იყო, ანუ როცა პირველად გავიგეთ იმის შესახებ, რომ იყო რაღაცა პრობლემა მსოფლიოში, რა თქმა უნდა შიში იყო პირველ რიგში, ძალიან მაღალი იყო. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ ოჯახი მყავს, შვილი მყავს, ცოტა ანუ ვერიდებოდი, ანუ გარეთ გასვლა, შესაბამისად კომუნიკაციას ვერიდებოდი ხალხში. რთულია ბავშვისთვის ახსნა, იმიტომ რომ სულ გარეთ არის, ბაღშია, შესაბამისად ეზოშია, თამაშობს ბავშვებთან და რაღაცა ეს უცება კრძალვა ძალიან რთული იყო. ონლაინზე გადასვლა ცოტა რთული იყო. იყო პრობლემები ინტერნეტთან დაკავშირებით, ანუ ვერ ერთვებოდნენ ბავშვები. ზოგ საერთოდ არ უნდოდა, იმიტომ რომ არ სურდა ონლაინზე დასწრება სკოლაში, ანუ ეხლაც არის პრობლემა, არიან ბავშვები, რომლებიც ვერ ერთვებიან და ვერ ესწრებიან გაკვეთილს. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ არ აქვთ ინტერნეტი, ან ზოგს აქვს ინტერნეტი, მაგრამ ერთი ტელეფონი ან კომპიუტერი აქვთ სახლში და ბევრი ბავშვები არიან, არიან 4-5 ბავშვი და ანუ ვერ ხერხდება ბავშვების ჩართვა გაკვეთილებზე. ეს ბავშვი და ოჯახი მე და ჩემი ქმარი ანუ ვინაწილებთ როლებს და როცა მე ვარ დაკავებული ოთახში, ანუ ვიკეტები და შესაბამისად ვატარებ გაკვეთილებს და ის უკვე ბავშვს ართობს და გასულია გარეთ. როცა მას აქვს უკვე მისი საქმე, ვეცვლებით ანუ მონაცვლეობით და ასე ხდება გაგრძელება. გადავწყვიტე, რომ ანუ ითქვა უკვე, რომ შემოვიდა ანუ ვაქცინა და ანუ დაიწყო უკვე აცრები, მაგრამ ველოდი ანუ ფაიზერს, მინდოდა რომ ფაიზერით აუცილებლიყავი, რომ შემოვიდა უკვე ბათუმში, ხულოში არიყო ჯერ და ჩავედი ანუ ბათუმში, იქ ავიცერი და მეორე დოზა უკვე ავიცერი ხულოში. და ჩიპოა და სხვა რაღაცა თქვენც მოგეხსენდება, ძალიან ბევრი იყო და ინტერნეტით გავრცელებული და იყო საზოგადოებაშიც არის უკვე, მაგრამ თანდათან უკვე მიეჩვენენ იმას, რომ უნდა ავიცრათ და შესაბამისად უფრო ნაკლებია ანუ მსგავსი კითხვები და ანუ თემები. იყვენ მაგალითად სამეზობლოშიც, რომ არ აიცრებოდნენ, მაგრამ როცა ავიცარით ჩვენთან უკვე მოხედავენ, რომ ჯანმრთელები ვართ და უფრო კარგად ვართ და ანუ შეგვიძლია უკვე თავისუფლად კომუნიკაცია, კი გადაწყვეტეს, რომ მათაც აცრილიყვნენ და კი ჩემი ოჯახში უკვე ყველა ავიცარით. ახალგაზრდები ანუ ბევრი იცრება და შესაბამისად იმ ახალგაზრდებიდან გამომდინარე ოჯახის წევრები, ანუ უკვე სხვა სამეზობლო იქნება თუ სანათესაო, ესენც ანუ ჩართეს მათ ანუ კამპანიაში. შიში ის არ მგონია, შიში იყოს, იმიტომ რომ ვინც აიცრა არ მსმენია მსგავსი ფაქტი, რომ ანუ სიკვდილიანობით დასრულებულიყო ეს პროცესი. და მოუწოდებ ყველას, რომ ანუ აიცრას, რადგან ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდეთ და ანუ ის ბავშვები, რომლებსაც მართლა უჭირთ განათლების მიღება ონლაინ, ჩოლებრივი ანუ ჩოლებრივ ცხოვრების წესს დაუბრუნდნენ და მიიღონ წესიერი განათლება სკოლებში. ჩვენ ერთგულ მაყურებელს აუცილებლად ემახსოვრება რუბრიკა თათოს ცხოვრება, რომლის ფარგლებშიც თათო მახარაძის უიშვიათესი დიაგნოზისა და მისი ყოველდღიურობის შესახებ 10-მდე ეპიზოდი მოამზადეთ გასულ პერიოდებში.
საზოგადოებრივი ცვლილებებისთვის მებრძოლ თათოს ახლა თავად ჭირდება საზოგადოების მხარდაჭერა. ძალიან ძიმედ მიმდინარე დაავადებასთან გამკლავების პროცესს მას თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში ძვირადღირებული სტიმულატორის ინტეგრირება გაუადვილებს. ჯამში ეს თანხა $60,000, ოჯახს ახლა მხოლოდ ამ თანხის 10% აქვს შეგროვებული. დახმარების ყველა მსურველი შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ჰეშტეგის Facebook გვერდზე აღნიშნული რეპორტაჟი სწორედ ჩვენ სოციალურ ქსელში განთავსდება და გარდა ამისა სრული შემთხვევაში თათოს ოჯახთანაც დაგაკავშირებთ. ვიყურებ ჩემ წინ მდგარ კამერებს და ვხდები თუ რამდენად მომნატრებია ეს პროცესი და მახსენდება იდეა თათოს ცხოვრების ეპიზოდები როგორ გადაგვეღო. ახლაც ვგრძნობ იმ პეპლების ფარფად ჩემში, რაც პირველი გადაღებიდან იყო. იყო პერიოდი, როცა ბოლომდე დავყარე ფარხმალი, როცა ვთქვი, რომ აი ეს ფეხი მე არ მჭირდებოდა და მაგრამ როგორც ყოველთვის ჩემი ამ წლების ბრძოლის ველზე ერთ-ერთი ძლიერი მებრძოლი მამაჩემი არ ყრიდა ფარხმას. თან დიდგოდიში იმისთვის რომ ფეხი შენარჩუნებულიყო თან შენარჩუნებულიყო ტკივილების გარეშე. კვლევაში აღმოჩნდა რომ ჩემ დაავადებაში ამპუტაცია გამოსავალი ვერ იქნებოდა. მხოლოდ შეიცვლებოდა კიდური და ანუ სხვა კიდურზე გავრცელდებოდა ის პრობლემა, რაც ახლა მარცხენა ფეხზე მაქვს. როგორც ანუ ხელი შემთხვევაში მოხდა. მარტივად ვფიქრობდი ამპუტაციაზე და ეს შეჩერდებოდა, თუმცა ეს გზაც რაღაცნაირად მოჭრილი იყო და კიდევ უფრო ახალი ძალები, ახალი ენერგია მჭირდებოდა ბრძოლისთვის. ერთ-ერთ ჭარბ დოზაზე განვითარდა ანაფილაქსიური შოკი, რაც ემოციურად ჩემთვის ძალიან ძიმე აღმოჩნდა. ძიებაში აღმოჩნდა, რომ ერთი პროცედურა, ანუ ოპერაციული ჩარევა არის გამოსავალი, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოში არ კეთდება. არ კეთდება რა იმიტომ, რომ პროფესიონალი არ ყავს, უბრალოდ დანადგარი არ არის საქართველოში. თურქეთში აღმოჩნდა კლინიკა, რომელმაც მზაობა გამოთქვა ჩვენს მიღებაზე. ჰქონდა ძალიან ბნელი ეტაპები, როცა გვეგონა, რომ უკვე დაზიანებული კიდურის ამპუტაცია იქნებოდა გამოსავალი, თუმცა ეს ასე არ მოხდა. დაავადებას თავის შინაარსით აქვს კიდურების შერჩევის ეტაპი, მოცილდება ერთი კიდური, გადადის მეორე კიდურზე. მსოფლიოში დგას ეს პრობლემა, ქრონიკული ტკივილის კუპირება, მონიტორინგი ვერ ხერხდება, თუმცა დღეისათვის ამ მხრივაც არის წინსვლა მსოფლიო დონეზე სხვადასხვა მანიპულაციები და ერთ-ერთი უწყინარი მანიპულაცია ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ზურგის ტვინის სტიმულაცია. ამ შემთხვევაში ხდება ზურგის ტვინში სტიმულატორის განთავსება და შემდგომისთვის თვითონ პაციენტი პულტით იმპულსურად მართავს ტკივილებს. ახლა კი ბატონო არ არის სრული გამოჯანმრთელი, მაგრამ არის ბევრად უფრო შემსუბუქება მდგომარეობის, ბევრად უფრო ცხოვრებისეული ხარისხის გაზრდა. თუმცა მოგეხსენებათ ახლა ეს, რომ ყოველ ინოვაცია არის საკმაოდ ძვირადღირებული, საკმაოდ რთულად მიღწევადი. დღეს გვიდგას ის ეტაპი, რომ ამ საკითხს ვარ შეჭდებული. ამ ხრივაც გრძნობთ არასაკმარის, მაგრამ გარკვეულ ფინანსურ მხარდაჭერას სახელმწიფოს მხრიდან. ეს საკმაოდ უზარმაზარ მაზე გადის, $60,000-ამდე ზდება მისი წინაკვლევა, თვითონ ეს მანიპულაცია და შემდგომ რეაბილიტაცია პროგრამირება ამ ჩადგმული სტიმულატორის უკვე. დღევანდელ ეტაპზე გვაქვს აი დასახელებული თანხის 10%-ამდე უკვე დაფინანსებული სახელმწიფოსგან, დანარჩენ იმის ვარდმოძიებაში და რა ვიცი, ღმერთით მოახერხებთ ალბათ იმას, რომ მდგომარეობა გავიუმჯობესოთ, ცხოვრების ხარისხი
გავიუნჯობესოთ. ჩემი ექიმებიდან მამა ჩემი არის ყო მარტო ერთი მეგობარია რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს და სტიმულაციის ჩადგმაზე თუ ვინ მე ვიფიქრა პირველმა იყო ნანა კლინიკაში ცხოვრება ყოველთვის რაღაცნაირად მომაბეზრებელია ანუ ჩემთვისაც მომაბეზრებელი იყო თუმცა დედა ჩემი იქ იყო და ყველაფერს უფრო მეტად მილამაზებდა. ზოგიერთ პალატას, ანუ დიახანი მომიწია კლინიკაში წოლა და ზოგიერთ პალატას მინა ჰქონდა შებურული და ცასაც ვერ ხედავდი და იქ ვთქვი ერთი რამ, რომ დედა ჩემი რადგან აქ არის, ამ ჩაბურული მინიდანაც ჩემთვის მზე ამოდის მეთქი და ზუსტად ის იმ ჩაბრული მინიდან ამოსული მზეა ჩემი ოჯახი. დავიწყე მძივების აწყობა. სამაჯურად ცეპად და ვფიქრობდი რომ ანუ იქიდან იმ ყველაფერს მოახმარდი რაღაცა საქველმოქმედო იდეას. თუმცა ისე აღმოჩნდა რომ პირველი საქველმოქმედო კამპანია ამ ძივებით დაიწყება ჩემთვის. თუ თითოეულ თქვენგანს ვინც მე დამეხმარება პირადად მატერიალურად ვერ გადაგიხდით აუცილებლად გადაგიხდით ისე რომ ანუ საზოგადოებისთვის ძალიან კეთილ და კარგ საქმეებს მოახმარ ჩემს რესურსს რომ ეს როგორც ეს საქმე იყო ვიბრძოლოთ ცხოვრებისთვის აუცილებლად თათოს ამ ამბავს კონკრეტულად ვიდეოს შეგძლიათ თვალი მიადევნოთ გადაცემის Facebook გვერდზე. ახლა კი უნდა გადავიდეთ შემდეგ თემაზე. მოახლოვებული თვითმართველობის არჩევნების შესახებ უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად. ჩვენ Skype-ით შემოგვერდება პოლიტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი და ერთად შევაჯამებთ ქვეყანაში არსებულ წინა საარჩევნო გარემოს, პოლიტიკოსების განცხადებებს და მიმდინარე ამბებს. მოგესალმებით ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამშვიდობისა ბატონო პაატა. ტელემახურებელს. ბატონ პაატა, საუბარი დავიწყოთ სწორედ რამდენიმე საათის წინ გავრცელებული ცნობით, როგორც ვიცით, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო ამავე უწყების ყოფილი მინისტრის დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ სარჩელის შეტანას აპირებს სასამართლოში. დავით კეზერაშვილი არის ტელეკომპანია ფორმულას მფლობელი. მოგვიანებით, რა თქმა უნდა, თავდაცვის სამინისტრომ ერთგვარი განმარტება გააკეთა და აღნიშნა, რომ ტელევიზიის წელის დაყადაღებას არ მოითხოვს თავდაცვის სამინისტრო. კონკრეტულად თქვენთვის რისი მანიშნებელია არჩევნებამდე ორი დღით ადრე მსგავსი გადაწყვეტილების მიღება და ინფორმაციის გავრცელება? დიახ, მართლაც სამწუხარო ფაქტია, იმიტომ რომ წინასაარჩევნო კამპანიის დროს ასეთი ღონისძიებები ყოველთვის არჩევნებს უკავშირდება. მით უმეტეს ორი სამი დღით ადრე აშკარა თვალსაცემია, რომ წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილია. კარგია რომ ხა თავდაცვის სამინისტრომ და სასამართლომაც გააკეთეს განცხადებები თითქოს პირდაპირ არ ეხება ეს ფორმულას, მაგრამ მაინც თავიდანვე რა თქმა უნდა იგულისხმებოდა რომ თუ დაყადაღება იქნება თუ კეზერაშვილს მიმართ სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება აღსრულებული, როგორც დამნაშავის მიმართ და დაყადაღებაზე იქნება საუბარი, ალბათ ერთ-ერთი კომპონენტი იქნება ისეთი დაყადაღონ მისი თანხები რომ მან ვეღარ მოახერხოს ტელევიზიის დაფინანსება. ეს მოხდება თუ ერთი კვირის შემდეგ, თუ ერთი თვის შემდეგ, პრაქტიკულად ჩემი აზრით ეს მაინც ტელევიზია ფორმული წინამდე მიმართული რაღაც გარკვეული ღონისძიებაა. ბატონო პაატა, წინა საარჩევნო გარემოს შეფასების შესახებ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ თქვენთან. რას უყურებთ ბოლო პერიოდში, ხო რამდენიმე ფაქტი გავიხსენოთ, რომელიც წინა საარჩევნო პერიოდს და პროცესებზე მიუთითებს. ხო, სისხლიანი ბარნერები, ძალდობრივი ინციდენტები, ზეწოლა ამომრჩეველზე, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ხვდები ჟურნალისტების მიმართ ცინიკურ დამამცირებელ დამოკიდებულებას. როგორი წინა საარჩევნო პერიოდი გვაქვს ჩვენ ქვეყანაში? როგორ შეაფასებდით ამ ყოველივეს და რისი მომსწრენი გავხდით ჩვენ თითოეული მოქალაქეები ამ ბოლო პერიოდში? Ну, ყველაზე უფრო სამწუხაროდ ცოტა ზუსტი ფორმულირება არის ის სიტყვა, რომელიც სამწუხაროდ არ გიყურს ხოლმე ამის გამოყენება, მაგრამ არის ბინძური კამპანია და მახიჯი კამპანია. არ სიამოვნებს სამწუხაროდ გამოყენება, მაგრამ უკეთეს ვერაფერს ვერ ვიგებ. დაახლოებით ასე მოქმედება ოდესღაც ნაციონალური მოძრაობა, მერე როცა ქართულოსებმა გამოიმარჯვა, ეს გაჩერდა ეს ყველაფერი და სამწუხაროდ დღეს როგორც ყველაფერში ისე არჩევნების წინასაარჩევნო კამპანიის დროსაც პირწმინდად ქართულოსნებმა ემსგავსება ნაციონალურ მოძრაობას. ამას ასე ადრე არ აკეთებდა. შესაბამისად მას ძალიან გაუჭირდა
ეს არის შეტყობინება ამორჩევლისათვის. ხალხი მე მეშინია თქვენი და არაფერს აკეთებელი არა ვარ, ყველაფერზე წამსვლელი ვარ, ყველაფერს კადრებელი ვარ, ამიტომ ჯობია მე ხმარ მომცეთ. იმიტომ მე დაახლოებით იგივე ვარ, რაც იყო ნაციონალური მოძრაობა. აი შეტყობინება, ნუ ეს სისხლიანი ბანერები მართლა, ეს გავრცელებული ჩანაწერები, თანაც ეს არაფერი საერთო არ აქვს უსაფრთხოებასთან, საერთოდ ისეთ ჩანაწერებია, გასაგებს სამდელო პირებს დიპლომატებს დაძდევენ, როგორ შეიძლება სახელმწიფო ასრაგაცებს აკეთებს. ამიტომ მე მგონი, ვისაც რაღაც ვისაც წარმოდგენა აქვს, როგორ უნდა იყოს მისი სახელმწიფო სამშობლო საქართველო, მე მგონი მათ უნდა მიაჩნდეთ, რომ ესეთ ხელისუფლება ვერ გამოადგებათ მათ კიდე 4 წელი. ეს ძალიან სერიოზული შეტყობინება, რომ ისინი ძალიან ხმა კრიზისში არიან და არ იციან რა გააკეთონ, და ამიტომ იძულებული არიან ის მეთოდები გამოიყენონ, რომელიც ყოველთვის იოლია. შეურაცხყოფა, დამწირება და ხოთ ცილის წამება, ჭორების გავრცელება. დიახ, ბატონო პატა, თქვენ საგნიშნეთ და განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია სავარაუდოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან გამოჟონილმა ინფორმაციამ, რომელიც უცნობმა წყარომ 12 სექტემბერს გაავრცელა და როგორც აღმოჩნდა, სავარაუდოდ სწორედ სუსი უსმენს სხვადასხვა პროფესიის სექტორის წარმომადგენლებს და მათ შორის ეკლესიას. სწორედ ამ დროს ამ ინფორმაციის გავრცელება რას შეიძლება მიუთითებდეს და როგორ წარმოაჩენს ჩვენს ყოველივე საინტერესოა განსაკუთრებით ეკლესიას, როგორც ცნობილია, ფარული მიყურადებით მოპოვებული ინფორმაცია ეხებოდა სასულიერო პირებსაც, მათ პირად ცხოვრებას და ზოგიერთი ცნობა სწორედ შეიცავდა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს. შესაბამისად საინტერესოა საერთო კონტექსტი. ეხლა მივა თუ არ მივა საქმეები სისხლის სამართლის საქმემდე, ეს არ ვიცი, მაგრამ ისაც გამოქვეყნდა იმის გამოქვეყნებული მასალის ნახევარიც რომ მართალი იყო, სათქო უნდა ძალიან სამწუხარო ფაქტია. მე მეტნაკლებად ახლოსა ვარ ეკლესიასთან, ვიტყოდი ასე და ჩემილია გითხრათ, რომ რაღაც დაახლოებით 100 რაღაცა მეც გძნობდი და მე ჩემამდეც მოდიოდა ინფორმაცია. სამწუხარო ვარ, ამას ვხედავთ ყველაფერს, რომელიც ახლოსაა ჩემს მიერ აღქმულ იქ არსებულ ვითარებას და მას გადავ საზოგადოება. ეს აშკარად ვიცეს გავრცელა, მისი მთავარი ამოცანა იყო, რომ ორი მიმართულებით მოეხდინა რაღაც გაკუწილად დარტყმა ეს ეკლესიის წინააღმდეგ, თუ ეკლესია ძალიან ავტორიტეტულია და დიდი რეპუტაცია აქვს საზოგადოებაში და საზოგადოებაში ვიღაცას არ შეამონოს ეკლესია ასეთი ავტორიტეტულია და მისი რეალური სახე წარმოაჩინა ან რეალურთან ახლოს და ალბათ გახარიას წინააღმდეგ გამოქვეყნებული, რათა მიზოს ხდებოდა ყველაფერი ეს. იმიტომ რომ თელი პროპაგანდა ამ მიმართულებითა რო გახარია უნდა ყოფილიყო აქ. თუ ეს პროპაგანდა გახარიასკენ მიმართული არის სერიოზული, მაშინ ეს უნდა გაევრცელებინა ვიღაცას ქართულ ოცნებიდან, მაგრამ ყველაზე მეტი დარტყმა ქართულ ოცნებამ მიიღო საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ყველა გოლი ადამიანს ისმის, რომ გახარია მარტო არ იყო, თუ ამასაც როცა კეთებდეს, ეს არ იყო ერთი ადამიანის და ერთი სამსახურის ამბავის, იყო შეუძლებელი პოლიტიკური გადაწყვეტილების გარეშე ყოფილიყო. მე მაინც გონია, რომ ეს უფრო არის ნაციონალური მოძრაობის გარშემო არსებული ძალების მიერ გავრცელებული ინფორმაცია. რაც არ უნდა უკანონოდ იყოს გავრცელებული და მოპოვებული, მეტი პასუხისმგებლობა ხელისუფლებას ეკისრება ამაზე, იმიტომ რომ ის უსმენს ადამიანებს უკანონოდ, მათ შორის დიპლომატებს, მშობლებს, სასულიერო პირი, ჩვენი მოქალაქეები არიან. ცუცს აკეთებენ თუ კაცს აკეთებენ, გარდა რამოდენიმე ეპიზოდისაც, თქვენ ბრძანეთ მართლა აშკარად სისხლის სამართლის საქმეებზეა ლაპარაკი, 99% 95% მასალისა სამწუხაროებაზე. ეს უბრალოდ ახცე დისკრედიტაცია ეკლესიისა, მაგრამ საერთოდ სახელმწიფო ინტერესები ამაში არაა. მღვდელი როგორ იქცევა და ვისთან წევს ლოგიკში, ეს არ არის სახელმწიფოს ინტერესები. ამაში მეტი მილიონობით ფული ხარჯება, რათა საეკლესიო პირები გამოიჭირონ და მოახდინონ მისი დისკრედიტაცია, ან მათთან ურთიერთობებით, რათა აიძულონ ისინი რაღაც თანამშრომლობაზე, ან ესე ფორმით გამოქვეყნებით. სამართლის ფაქტი, რამდენადაც სუდა და ულამაზო ჩანდეს ეკლესია, დღეს არ არის თავარი საკითხი. თავარი საკითხია სახელმწიფო რატო აკეთებს ამას. და ეს არის ყველაზე უფრო ცუდ ეკლესია, თავისავს ზაას არ არის, უხაშად ვთქვათ რა. ხალხი არ მიბამ, რევლები გამოდგება ასეთ მღვდელს ეპისკოპოს, მაგრამ სახელმწიფო როგორ აკეთებს ამას, ასე სახელმწიფოს არამეშვალმან თემებს ამდენ დროს და ფულს ატო ხარჯავს, ეს ჩემს ყოველგაუგებარია. დიახ ბატონო, გასაგებია, მაგრამ რა თქმა უნდა. დიახ ბატონო, ბატონო, როგორც ჩვენ ჩამოთვალეთ და ვთქვი, ძალიან ბევრი ფაქტი და მოვლენა ახლავს არჩევნებს და ბუნებრივია წინასაარჩევნო გარემოში ეს ყველაფერი ამორჩეულზეც აისახება, მათ დამოკიდებულებაზე, მათ პოზიციაზე. ბოლო კვლევები, რასაც ჩვენ უყურებთ ამორჩეულთა
პოზიციებთან დაკავშირებით. მესამე ადგილი სწორედ კლუბის მიხედვით, ძირითად კლუბის რასაც გულისხმობთ, ექსპრემიერის პარტიას უკავია. საინტერესოა, რამდენად რეალური გახდება ეს წინასაარჩევნო უკვლევები და რა თქმა უნდა თქვენი პროგნოზი გვაინტერესებს, ხმები როგორ გადანაწილდება და რა სურას და რა ფონს მივიღებთ მოკლედ თვითმართველობის არჩევნების შემდეგ. რა თქმა უნდა, მესამე ადგილი რამდენი პროცენტით არ უნდა იყოს გახარიამდა მესამე პარტია, უკვე სერიოზულ წარმატება ახალი პარტიისთვის, შემოჭრილი პარტიისათვის. აშკარად, საქართველოს პოლიტიკური ბელი უკვე გაჯერებული იყო. ყველა პოლიტიკურ ძალას მეტნაკლებად თავის ხმები ჰქონდა, თავის ამორჩეველი ჰყავდა, თავის პროცენტები ჰქონდა და უცებ მოულოდნელად ყველასთვის შემოიჭრება გახარია და უცებ მიყრის მოყრის რაღაც პატარ პარტიებს და მსხვილ პარტიებსაც ხმებს წაართმევს და რაღაც 8-9%-ის გარშემო დაიკვირდებს ადგილს, რაც აშკარად ჩანს კვლევებითაც. ეს ასე უაღრესად დიდი წარმატება გახარიასათვის. ბუნებრივია მახმები წამოიღო პირველ რიგში ქართული ოცნებით და ამიტომ უწია ქართული ოცნებას უარიათქვა შეთანხმებაზე, შარმიშელის შეთანხმებაზე, სამართლებრივად მოიქცა, მაგრამ მას უჩერებდა გადამგდები პარტიის სახელი დაქმეოდა, ვიდრე გაეყალბებინა არჩევნები. საქმე ისაა, რომ მას მართლა არ აწყობს გაყალბება დიდი, ფართომასშტაბიანი და ტოტალური. მაქსიმალურად უნდა შეეცადოს, რომ მინიმუმზე დაიტაროს გაყალბება და ისე აიღოს ხმები და გახარია შემთხვევაში ამას ვერ გააკეთებდა. მას უნდა გაეყალბებინა ტოტალურად არჩევნები, რათა თავის 53% აეღო. ეხლა უკვე აღარ აქვს ვალდებულება 53%-ზე, თუ კიდე 30% აიღოს, თუ თვითონ ამბობენ, მართლაც გამოვიდნენ ვალდებულებიდან და უკვე გახარია იმდენად აღარ ადარდებდა ხმების მცირე რაოდენობა. მაგრამ აშკარაა, რომ რა თქმა უნდა გახარემ ახალი რეალობა შემოიტანა. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ებრძვიან. ფაქტია, რომ ეს არის რაღაც ის სიახლე, რაც ბევრი ელოდა და უცებ მან მიიღო ასეთი პირობითად მაღალი ხმები, იმიტომ რომ ნაცვლად მოძრობას მყარი ამორჩეველი ყავს თავისი ქართულ ოცნებას, მყარი ამორჩეველი მყარი თუ არა ყავს ადმინისტრაციული რესურსები და ასე შემდეგ, მეტნაკლებად რაღაც გარკვეული ამორჩეველი ყავს, ეხლა 25% ყოველთვის მართულ პარტიას ყავს თავისი მყარი ამორჩეველი. ეს არის საქმეა, ოჯახები, ჩინოვნიკები და ასე შემდეგ, დანარჩენი ადმინისტრაციული რესურსები და დანარჩენი გაყალბება, მიყალბება რაღაც მცირე, რათა არ გამოჩნდეს ძალიან. მაგრამ ყველა დანარჩენი პარტიებს თავს მყარი ამორჩეველი ყავს. აი გახარია მეხმები წამოიღო და აშკარად ახალი რეალობის შექმნა უნდა. რამდენად გაკაჩავს თავის ხალხით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესეთი ხალხია, რომელიც პოლიტიკასთან არაფერი საერთო არ აქვს, უფრო ხშირად უსაფრთხოების ხალხია, უფრო ხშირად პოლიციის ძალოვანი სტრუქტურები არიან, რასაც პოლიტიკაში პრინციპში აქვს მათ უჭირთ ხოლმე ასეთი კატეგორიის ადამიანებს მუშაობა, მაინც პოლიციურა და უსაფრთხოების მიმართულებით ზუნა ფიქრობენ, არა პოლიტიკური მიმართულებით. რისკებზე ვერ მიდიან ესეთი ადამიანები, უფრო მეტად ფიქრობენ, რომ რამე არ გააკეთონ, ვიდრე მე გააკეთონ. ამ ფონზე ბატონო ბატა, დიახ, აი ასევე საინტერესოა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შესახებ თქვენი მოსაზრება, მიუხედავად იმისა, რომ თქვენც აღნიშნეთ, სამკვირვად ანულირებულია შარლ მიშელის შეთანხმება, ოპოზიციის ნაწილს კვლავ აქვს მოლოდინი, რომ თუ კი არ გადაელახება შესაბამისად 53%-იანი ზღვარი, შესაძლოა სწორედ ჩაინიშნოს რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნები, მაშინ როდესაც მართველი პარტია შესაძლოა სულ სხვაგვარად ფიქრობდეს. თქვენი აზრით რა მოხდება, როგორ განვითარდება მოვლენები და ამ შემთხვევაში დასავლეთისგან რა სახის დაინტერესება ჩარევა თუ რა სახის პერსპექტივა შეიძლება დავინახოთ? დასავლეთი ყველაზე მნიშვნელოვანია ასე დროს. დასავლეთის მთავარია როგორ ჩატარდება არჩევნები. დასავლეთის მნიშვნელოვანია ხალხის ნება როგორ იქნება გამოხატული. იყო თუ არა თავისუფალი ნების გამოხატვა, იყო თუ არა ზეწოლა. თუ ამიტომ წამო გამოვიდა შარლ მიშელის ხელშეკრულებები და შეთანხმებიდან კაპიტალიზება. იმიტომ რომ ამ პრეტი ვერ დაინახავს და მტკიცებულებები არ იქნება გაყალბების, მაშინ ისინი იყვნენ ხალხის ნება გამოხატული იყო და მაშინ კი გამოვიდა ხელშეკრულები და მაგრამ ეს დიდი ტრაგედია რო დიდი ტრაგედია თუ ხალხებს აყალბებდა მანიპულაციას ახდენ ხმებისას. ამაზეა გათვლა ქართული ოცნების. ამიტომ მე არ მესმის რისი მედია გოცნება ძალიან გამიხარდება თუ მე არ მესმის და მათ ესმით. ძალიან ბედნიერი ვიქნები. და თუ აღმოჩნდება რომ მარჩეულად გამოიყვანონ ათასობით ადამიანი ქუჩაში, ვიდრე ქართული ოცნებას არ ესტუმრებენ. ორივე ხელს მივესალმები ქართული ოცნების გასტუმრებას, მაგრამ მე ვერ ხედავ რესურსებს. ქართული ოცნება არაპოპულარულია ცასახად, მაგრამ ოპოზიცია კიდე მეტად არაპოპულარულია. და შესაბამისად ოპოზიციაში არსებობს რაღაც გარკვეული სხვადასხვა პოზიციები. იგივე ხლა თუ ხალხის გამოყვანაზე ლაპარაკია იმაზე, რომ რევოლუციური სცენარი წავიდა სიტუაცია, ხო? ხალხმა ვერ უნდა აიტანოს შედეგები ამ არჩევნებისა და ქუჩაში უნდა გამოვიდეს, როგორც შევრანდოს გამოვიდნენ. მე ვერ ხედავ ამ რესპონს. დიახ, ბატონო, და ბოლო დიახ.
ეხლა ბოლო აუცილებლად მინდა კითხოთ, გავერთიანებ კითხოთ ცოტა დრო გაქვთ დარჩენილი, ჩვენი ამჟამინდელი პრეზიდენტის განცხადებები, ანუ კოალიციურ მთავრობასთან დაკავშირებით, ისაუბრა მის საჭიროებებზე და ასევე ჩვენ ევროპარლამენტარიისგანაც თქვათ მოვისმინეთ სწორედ მოსაზრება, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნების პროცესში ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება საქართველოს პრეზიდენტსაც, თუ როგორ ჩატარდება ხო არჩევნები და ამის პარალელურად ექსპრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის განცხადება, ბილეთის სკრინი, რომელთაც ის გეგმავს 2 ოქტომბერს ჩამოსვლას, ხო? საქართველოს მოდი ამ ხრივ განვიხილოთ. ჯერ მოქმედი პრეზიდენტის მონაწილეობა არჩევნებში რამდენად მნიშვნელოვანია, თქვათ რამდენად პოზიტიურად აისახება მისი ადეკვატური განცხადებები და უკვე ექსპრეზიდენტის განცხადება რამდენად ადეკვატურია და თუ ჩამოვა რა რეალობას მივიღებთ. მე გქონდა საზოგადოებრივი დიდი გავლენები არა ქართულ საზოგადოებაზე, მან არაერთხელ გააწმინდა ქართულ საზოგადოებას იმედები, როცა ელოდნენ მისგან მეტ პრინციპულობას. ეხლა მართლა ბოლოდო შედარებით პრინციპულია, მაგრამ ეს უკვე გარკვეულწილად თაი არა მისმა მატარებელმა, ეს შეთავაზება შეება და მე გქონდა საზოგადოებაზე მისი გამოსვლები ნაკლებად ახდენს გავლენებს. ამიტომ ეს არ ველოდები, რომ სალომე ზურაბიშვილის ესა თუ ის განცხადება არსებითად მოახდენს გავლენას ამორჩეველისა თუ საზოგადოების გაწყობაზე. სააკაშვილის ფაქტორი უფრო მნიშვნელოვანია, სამწუხაროდ უფრო მნიშვნელოვანია. ეს კაცი დამნაშავია, რა თქმა უნდა, სიცხის სამართლის დამნაშავია. შეუძლებელია ის საქმეები, რაც მას ბრალდება მის გარშე ყოფილიყო, მაგრამ სიტუაცია ესეთია, რომ ქვია საქართველოს ძალიან ჩავარდება უხრალო მდგომარეობაში თუ აყვება სააკაშვილის პროვოკაციებს. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა ქართულ ოცნებისათვის, ოცნები, რომელიც არაფერი გაკეთება არ უნდა და არის აბსოლუტურად უნიათო. ნამდვილად ეს სააკაშვილი თუ დასაც გაუკვირობითად ჩადაბავი და ქონია სააკაშვილს ვიტყვიან და მისი ადგილი ციხეში თუ სამხმარლა რიცხველ არ დაშოვაში 2-3 კვირა ილაპარაკებენ თუ შეწყვიტეს მერე ლაპარაკი, მაშინ შერჩება ქართლოსება სააკაშვილის ციხეში ყოფნა და მაშინ სალომე ზურაბიშვილიც არ იქნება თქვათ ასე ვალდებული შეიწყალოს. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, თუ დასავლეთი მართლა იტყვის, რომ საჭირო არის მისი ქვია გართავისუფლება და დაიწყება სანქციები, აი სანქციები შეიძლება ამდროს დაიწყოს, ახლა საქსებს მაინც ეჭვება რა, მაგრამ ფულის არ მოცემა სიტყვა, შეიძლება ჩვენ რა საკვარტოან რაღაც ფული, მაგრამ არ შეგვიშალონ ხელი ეკონომიკურ საქმიანობაში, მაგრამ თვითონ რაღაც კეცა ხელი შეგვიშალონ რაღაც სისხლის აღებას და ასე შემდეგ, ამ ფონზე გამორწული არა რომ დასავლეთმა აიძულოს საქართველოს ხელისუფლება, მეგონი უფრო უფრო მიუძივარ ჩვენ დასავლეთიდან ვიდრე ვიდრე დასავლეთისაკენ. ამიტომ მე მგონი რომ შეიძლება დასავლეთი ზეგავლენა მოახდინოს, თუ ზეგავლენა მოახდინოს და შეიცხალონ, მაშინ საკაშოს მოუწევ დეპორტაცია და ესე გააგდებენ ალბათ ესე უკრაინაში. დიახ, ბატონ ბადა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, რომ იყავით ჰეშტეგის სტუმარი. ბადა ზაქარიაშვილი, პოლიტოლოგი, საუბრობდა ქვეყნაში მიმდინარე მოვლენებზე, წინასაარჩევნო პროცესზე და ასევე არაერთ მნიშვნელოვან საკითხზე, რაც ჩვენს ყოველდღიურობას შეეხება. კარგი ძალები. მადლობა ბატონ პატა, ახლა კი გადავიდეთ ჩვენს ბოლო ჰეშტეგზე. ბათუმში ზვიად გამსახურდიას 25 ნომერში მრავალშვილიანი ოჯახი ცხოვრობს. მათი მთავარი პრობლემა სახლია, რომელიც ავარიულ მდგომარეობაშია და იქ ცხოვრება მათ სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. წვიმიდან წვიმამდე ისინი იმის იმედად არიან, რომ სახურავის დროებითი გამაგრება შეძლებს კონსტრუქციის მდგრადობის შენარჩუნებას. ამუშულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ შევეხმიანეთ ბათუმის მერის მუნიციპალური სერვისების სააგენტოს. პრესამსახურში გვითხრეს, რომ კომენტარს ვერ გააკეთებდნენ, რადგან მოქალაქეს მათთვის განცხადებით არ მიუმართავთ და იმ შემთხვევაში თუ განცხადება დაფიქსირდება აღნიშნული მოქალაქის სახელზე, დაიწყება მოკვლევა საკითხთან დაკავშირებით და მათი კომპეტენციის ფარგლებში აუცილებლად დაეხმარებიან მრავალშვილიან ოჯახს. ჩვენ ამ ვიდეოს გიტოვებთ და გემშვიდობებით შემდეგ ხუჩებათამდე. შემდეგ ხუჩებათ დაბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდე. კარგად ზანდებით. მე ვარ ლელა ბორჩხაძე, ქალაქ ბათუმის პირველი საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგი. თუმცა ამავე დროს მე ვარ ბათუმის მოქალაქეც. მოქალაქე, რომელსაც საკმაოდ დიდი პრობლემები მექმნება, იმიტომ რომ ცხოვრობ ავარიულ სახლში. ამ სახლში მე ვცხოვრობ უკვე 17 წელია. აქ არის ჩემი ოჯახი და აქ იზრდებიან ჩემი შვილები. ეს სახლი მდებარეობს ზვიად გამსახურდიას 25-ში. სახლი არის ავარიული, წლების განმავლობაში ვაწუხებდი ქალაქის მერიას, თუმცა ვერ დამიდასტურეს ეს სახლი იყო ისტორიული, ეკუთვნოდა რემონტი თუ არ ეკუთვნოდა.
მე მინდა გაჩვენოთ ახლა ის მდგომარეობა, რომელიც ზოგადად ამ სახლში არის, ჩემ საცხოვრებელ ბინაში, სადაც 4 შვილი იზრდება და ფაქტობრივად 57 კვადრატულ მეტრში 7 ადამიანი ვცხოვრობ, იმის გამო რომ იატაკი მერყევია, ყველანაირი სარემონტო სამუშაოების გაკეთებაზე ყველანაირი ოსტატი უარს მეუბნება. ამასთანავე მინდა გაჩვენოთ აი ერთი ადგილი, აი აქ სადაც მისით ჩავარდა იატაკი და იძულებული გავხდით რომ ამოგვევსო სხვადასხვა რაღაცებით და მე ზევიდან დაგვეგმანა. აქ ერთ საცხოვრებელ ოთახ საძინებელ ოთახშიც გვაქვს ამისი პრობლემა და აი ახლანდელმა წვიმებმა სრულიად დააზიანა ჭერი. იმის გამო რომ კედლები არის ხის, გაზის გამოყვანაზე ჩემ მეუღლეს რამდენიმე წელი ვარი უთხრეს, იმიტომ რომ ვერ მოვახერხებთ კედელში ამ ყველაფრის გაყვანასო, იძულებული ვართ რომ ზამთარში ჩვენ აი კუსტარულად ისევ სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ ისევ შეშის ღუმელით გავთფეთ. აი აქ ახლა ამ წვიმების გამო წყალი ჩამოვიდა და აი შპალერაც იყო ეს მოძრა. ეს არის ჩვენი საცხოვრებელი სახლის მეორე სართული, ანუ იმ სახლის ქვევით, სადაც მე ვცხოვრობ. ჭერი იყრებოდა და მეზობლებმა ერთობლივი ძალით მხოლოდ ამის გაკეთება მოახერხეთ, რომ აი ეს დამაგრებულიყო. კედლები ხედავთ რა მდგომარეობაშია, მეორე სართულზე არ არის ბინებში საპირფარეშოები, ამიტომ არის საერთო საპირფარეშო, თუმცა ესეც აი საერთო საპირფარეშოც ესეც სავალალო მდგომარეობაშია. ხელითაც რომ მიაკაკუნოთ უკვე ისმის როგორი ფუყი არის შიგნით და დამწვარია უკვე ეს ყველაფერი და შესაბამისად მათი გარემონტება ძალიან ძიმე ტვირთად დააწება თითეული ჩვენთაგანის ოჯახს. ეს ბზარები იწვევს იმას, რომ ძალიან ბევრი ჭიაღუა გროვდება კედელში, სხვაშორის მორიელების თავშესაფარი ძარი აქა, ვირთხები არის ძალიან დიდი ზომის, ესე ვთქვათ. ყოფილა შემთხვევები, რომ ბინაში ამოსულან და მეზობლებიც ამერწმუნებიან ამაში. თავისი უნიკალურობით სახლი მართლა ისტორიულია და ძველია. აი, თუნდაც მარტო ეს ჰოლანდიური ბუხარი, რომლითაც მთელი გასული საუკუნე ალბათ თვებოდნენ კიდევაც აქ მაცხოვრებლები, მარტო ეს რა დღირს თავისი ისტორიულობით. მე იმედი მაქვს, რომ მერი შესაბამისი სამსახურები და ძეგლთა დაცვის დეპარტამენტი ყურად იღებს ჩვენს თხოვნას, რომ აი ესეთ ავარიულ სახლში, ბათუმის ცენტრში გააკეთოს შესაბამისი, გაატაროს შესაბამისი ღონისძიებები და იმედი მაქვს, რომ ეს არ იქნება მხოლოდ ზედაპირული დაპირება და ეს იქნება ნამდვილად საქმიანი დაპირება და უახლოეს მომავალში ველოდებით გარკვეულ ცვლილებებს.